Დაკავშირებთ ინდიანის კლუბებზე მინდა კიდე აუცილებლად თქვენი კომენტარი. აუცილებლად მოხსენოთ. ყველაზე აუცილებლად მოხსენოთ. შეხვედრით დავიღეთ ერთი წუთი რა ახალს ეტყვით ამომრჩევას, იმიტომ რომ ჩვენი პარტი არ მარტო არჩევნებში მონაწილეობს მრავალი წელია, არამედ არჩევნებს იგებს და მე არჩევნებს ურცხვად უყალბებენ ნაცები, ქოცები, შევარდნაძე, სააკაშვილი, ივანიშვილი, ენდიაი და რა ვიცი კიდე სხვა 1000 გვარი სტრუქტურა ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენი ხალხის ცოდვით ჭამენ პურს. ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრას ჩვენს ხალხთან. დღეს სახელოვან ახმეტელებთან გვაქვს შეხვედრა და ახმეტელებთან ვდებთ ხელშეკრულებას. შევცვლით ამ ხელისუფლებას და მათ მიერ მიცემულ დაპირებებს, რაც შესრულებადია, ჩვენ შევასრულებთ და კიდევ დავამატებთ ჩვენსას. ინდიაის კლუბს რაც შეეხება, ბატონშალო, თუ ელოდით ამ შედეგს, აი ამ პროცენტულ მაჩვენებელს, ენდობით თუ არა ამ კლუბს და როგორია თქვენი პოზიცია? რაც შეეხება ინდიაის კლუბს, საქართველოს დაღუპვაში უდიდესი წვლილი მიუძღვის ამ ორგანიზაციას. მე უკვე იძულებული ვარ მივმართო ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას, დახურონ ეს ორგანიზაცია საქართველოში, რადგან ამერიკას სახელს და ავტორიტეტს უტეხს სწორედ ამგვარი ორგანიზაციები, რომლებიც ბოკერიას შეთითხმილი რეიტინგებით მერე ცდილობენ განახორციელონ თავისი ვიწრო მერკანტილური მიზნები. ასეთ ორგანიზაციებს საქართველოში ადგილი არ უნდა ჰქონდეს, თუ უნდა ჩვენს დასავლელ პარტნიორებს და ჩვენს ამერიკელ მეგობრებს, რომ მათი რეიტინგი და მათი ღირებულებები იყოს იმ დონეზე, რა დონეზეც ეს აუცილებელია. ქვერა მაჩვენებელს ლეიბორისტულ პარტიას დღეს ვერ ჯობია ვერც ერთი ეს კუდმოჭრილი პარტიები. სახელ გატეხილია, სახელ შერცხვენილი. და როგორ შეიძლება ლეიბორისტულ პარტიას ეწინ იდგეს რომელიმე მათ შორის, რომლებიც ერთმანეთისგან იშვნენ აი ესე მორიელებივით. ჩემო თუშებო, ჩემო კახელებო, ჩემო შავლებო, ჩემო ხელო, ჩემო საამაყო საქართველო, ჩვენ თუ ასე ერთად ვიდგებით, გამარჯობა არის გარდავალი. არის და დარჩება ასეთად. აქ იშვნენ ერის სასიკადულო მამილიშვილი. პარტიი მიმეგო ჩვენი გარდავსვლილი ხევისბერის, ფშავის და კომალას ხევისწონისათვის. ეს იყო უდიდესი მამულიშვილი და ერთ-ერთი დომინ პატრიოტიზმის ამ კაცის ხსოვნა. არ დავიწყებია, იწყება ათენოგენობა სწორედ აი დღეს და მე კიდე მინდა ეს დიდასაუბს და ღმერთმას უგვაზეიმოს და საერთო ჯამში მეგობრებო, ჩვენ მაშინ გავიმარჯვებთ. საქართველო გამთლიანდება მაშინ, ეროვნული წესები, ჩვეულებები, ადათები მაშინ, როდესაც გადავწყვეტ ვიაროთ დიდი ახმეტელის, ქაქუც და ჩოროკაშვილის გზით. მაჟორიტარი დეპუტატის ინსტიტუტი, რომელიც წარმოადგენს პარაზიტულ წარმონაქმს ქართულ სხეულზე და რომელიც მიერ ხაჭაღობის, ძარცვის, საკუთარი ბიზნესის განვითარების და ამორჩეველთა ინტერესების შესალახად. უარი თქვა, დაეუქმებინა მაჟორიტარების ინსტიტუტი და გადაწყვიტა შეინარჩუნებინა.